Mihail Savjoladze, Samtsot. Tidi madloba, me moklet, ubralot ar mindoda, ise chaiul am mosmenas rom ar gamokhmaurebud chveni mkhridan, minda aghunishno rom adamianis uplebata datsis komiteti zalien aktivurat tanamshomlobs, sakstattan da zalien mishnolovania es tanamshomloba imis gatvalistsinebit rom pirveli es aris tanamshomloba romlis shedegadats kheli miguitsvdeba realurat მტკიცებულებზე, რომელზე დაფუძნებითაც გაცილებით მარტივია ცალკეული გადაწყვეტილებების შემდეგ მხარდაჭერა და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, ეფექტიანობის გაზომვა და კონკრეტული საზომების გამოყენება უბრალოდ ცალკეული საქმიანობის როგორც დაგეგმვის, ისე განხორციელების პროცესში. Ეს მნიშვნელოვანია და იმავდროულად მინდა განსაკუთრებული ხაზი გაუსვა უბრალოდ რომ საქსტატი დღეს ერთმნიშვნელოვნად ორიენტირებულია ყველა იმ მონაცემის შეგროვებაზე, რომელიც საზოგადოდ მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობის და სტანდარტების მდგომარეობის საზომების სწორად შეკრების თავმოყრისთვის. Აქიდან გამომდინარე, მინდა მადლიერება გამოხატო და მაღალი შეფასება მივცე საქმიანობას ამ პერიოდის განმავლობაში, რომლის თაობაზე ანგარიშიც აქ მოვისმინეთ. Ეს მართლაც მნიშვნელოვანია, დაკავშირებულია ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან თუ ნებისმიერი სხვა მიმართულებით, მათ შორის ერთადერთი დაწესებულება, რომელიც რეალურად აგროვებს მონაცემებს ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, მათი კონკრეტულ სოციალური მიმართულებით ან საზოგადოებრივი აქტივობების ჩართულობასთან მიმართებაში და სხვა და სხვა. Ამიტომ ერთის მხრივ ინტერესი, მეორეს მხრივ წარმატება, რომელიც დაწესებულებას აქვს, მინდა კიდევ ერთხელ დადებითი შეფასება მივცე, ჩემი მხრიდან, ჩვენი კომიტეტის მხრიდან სწორედ ამგვარად არის შეფასებული, მივესალმო ამ დაწესებულებას მის ხელმძღვანელს და მთლიანად კოლექტივს. Დიდი მადლობა წარმატებული მუშაობისთვის.